Scandaluri fotoproiecte bise autorii de ertărti colaze mutxone de magala năzgaureba de fotografis namușevări sa cartoloși. Erin Olapis Leidenis serian pirola data la Cuegana. Suplioși aghierebuli fotografis expoziția Niderlande bișemdec Tbilisi gamoipina. Teatraluri performanții cei patices dres sagamăs tumrebi erunul galereași. Soplios ertecti colăzit nobili fotografii Erwin Olapi sakartoloși pirulat gamoipina. Misma Leidenis seriamki, Niderlandebi pirulat datova. Ცხრა ფოტო, რომელიც ერვინ ოლაფმა შუა საუკუნეების ჰოლანდიელი მხატვრების ფერწერით შთაგონებულმა შექმნა, ნიდერლანდების ისტორიის ერთ მნიშვნელოვან ეპიზოდს აღწერს. ესპანელი დამპყრობლისაგან ლეიდენის გათავისუფლების პერიოდს და ასეც ეწოდება ლეიდენი ისტორიის ფურცლები. ამ ფოტოზე ოლაფმა ლეიდენის ალყის ყველაზე ტრაგიკული სცენა გამოსახა. ეს წმინდა პეტრეს ტაძარშია გადაღებული, სადაც გამეფებული იყო შიმშილი და ეპიდემია. Ხალხი იხოცებოდა. Ავტორ სურდა, რომ ტიპაჟები მოქალაქეებს შორის ეპოვა. Კასტინგი სამი დღე გრძელდებოდა. Მე რამდენიმეს ვიცნობ კიდეც, მაგალითად ამ ბატონ სვეთთან, ასევე ჭირის ექიმბაშებს. ყველა მათგანი ლეიდენელია. ლეიდენის მკვიდრთა თავგანწირვამ ქვეყნის დამოუკიდებლობა უზრუნველყო, რის გამოც მეფემ ქალაქის დასაჩუქრება გადაწყვიტა. მოქალაქეებს არჩევანი მისცა. ის ან სამუდამოდ გაათავისუფლებდა ლეიდენს გადასახადებისგან, ან უნივერსიტეტს აჩუქებდა. შუა საუკუნეების პატარა ევროპულმა ქალაქმა ეს უკანასკნელი აირჩია. ერვინ ოლაფმა კი ეს სერია სწორედ ლეიდენის უნივერსიტეტისა და მუზეუმ დე ლეკენჰალის დაკვეთით შექმნა. Მასთან მუშაობისთვის რიგშიდ განანწყობით, რიგშიდ განან ძალიან ცნობილი სახეები, მსახიობები, ვარსკვლავები. ერვინ ოლაფი არის ძალიან ცნობილი კომერციული ფოტოგრაფი, მაგრამ ენა შემოქმედებითი კუთხით ავითარებს ოლაფი თავის თავს როგორც ფოტოხელოვანი და ერთ-ერთი ასეთი ფოტოსერია არის სწორედ ლეიდენის ისტორიის ფურცლები. Ერვინ ოლაფი მსოფლიოში ცნობილია როგორც სკანდალური ფოტოპროექტების ავტორი, ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და მაღალ ანაზღაურებადი ფოტოგრაფი. 2008 წელს ქრისტის აუქციონზე მისი ნამუშევარი $45,000 გაიყიდა. მასთან თანამშრომლობის ფუფუნება Microsoft-ს, Levi's, BMW-ს, Diesel-ს, Hennessy-ს, მხოლოდ ყველაზე ცნობილ ბრენდებს აქვს. ჩემი კარიერა დღიურის წარმოებას გავდა. თავიდან ბევრი სექსუალური ფოტო გადავიღე, იმიტომ რომ სექსის მეშინოდა. მოგვიანებით აგრესიული ფოტოების პერიოდი დაიწყო, როცა სამყაროზე გაბრაზებული ვიყავი და მისი შეცვლა მინდოდა. შეკვეთებზე მუშაობა დამოუკიდებლობის შენარჩუნებაში მეხმარებოდა. მიუხედავად იმისა, რომ დამკვეთისგან სულად კონტროლდებოდი, სულ თავისუფლებისკენ ვისწრაფოდი, ვერ გადავწყვიტე ჩემი სამყარო შემექმნა. რეალობის ნაცვლად ისამე სახარითაც მოცული ვიყავი. ჩემს ფოტოებში მე მხოლოდ ჩემს ნატრას ვნატრობ. ერვინ ოლაფის პირველი გამოფენა ეროვნულ გალერეაში ფონდმა არტეკომ უზრუნველყო. ექსპოზიცია ამ ფონდის მიერ დაარსებული ფესტივალის იბერია 2013-ის ფარგლებში ეწყობა. ფონდი არტეკო უკვე ჩამოყალიბებული ჰქონდა, როდესაც ჰააგაში ანსამბლ რუსთავის კონცერტს დავესწარი და მივხვდი, რომ ამას ალტერნატივა ვერ ექნებოდა. ამიტომ პირველად ჰოლანდიაში ქართული კულტურის ფესტივალი გამართეთ. ერთმანეთის კულტურების ცოდნა ადამიანებს აახლოებს და სწორედ ამიტომ შემდეგ ორ წელს საქართველოში ნიდერლანდების კულტურის ფესტივალები მოვაწყეთ. პროექტ ლეიდენი ისტორიის ფურცლები მხარს უჭერს საქართველოს კულტურის სამინისტრო. ექსპოზიცია ეროვნულ გალერეაში 19 იანვრამდე დარჩება.